პირველი ნაციონალურმა მოძრაობამ დღეს მერობისა და საკრებულოს წევრების კანდიდატები დაასახელა. ფოთის თეატრში შეკრებილ ამომრჩევლებსა და მხარდამჭერებს კანდიდატები ნაციონალური მოძრაობის ლიდერებმა დავით ბაქრაძემ, გიგი უგულავამ და თენგიზ გუნავამ წარუდგინეს. წარდგენამდე მათ თეატრის დარბაზში შეკრებილებს სიტყვით მიმართეს. Alamușaud gătirebuli cuvânta. Este naționalul modrobis metavari sărcinul slogania. Dramatul este pătrăze, matxeli suplebam catre pagrete. Naționalul modrobam sacartuloscola raionsa da regiunci taradina tavici candidatebi. Ce nu agzelept. Candidatele de asacere de proces samigreloși, potși, merobistus, mahtan, dar smelidze i bzoleps, naționalul imozra obidan, potși, se robot samigreloși, de samtuhalul tot sakartoloși, carga chans, un sakartolo de kahartolo zganutare bar, gacerebuli, economica tgas, stagnația cu anași, tam taurobar sulia, duniato, ca un claudo sam probleme. Ce nu ahetrom, tauroba, și dacă în claudo tare, stakawebuli, Reserterii ministri, Sozar Subari, Sakuta Rucheva, Sergacemul, premier Zetski Agarage, Spasov, Sakuta Saministro Zoukov, Mesame Piršila Barakovs, Esuat Hanalian, Dam Tavdes, Hachir Deva, Ganui Tareba, Samușeau Adgile, Dečen, Tavazov, Tumskov, Gegmas, Rogor Ganui Panot, Economica, Čihidan, Rogor Šeikmes, Damatelic, Samușeau Adgile, Saris, Akcizis Gada, Sakadis Gada, Gaia, Gaukmeba, Satvauze, Saris, Sagada Sakado, Aministia. Ეს არის ბიზნესის საქმიანობის გადაცდომების დეკრიმინალიზაცია. Ეს და ასევე გადასახადების ეტაპობრივი შემცირება, მათ შორის საშემოსავლო გადასახადის 5%-ით დაწევა, რაც ავტომატურად გაუზდის ჩვენს უკვე დასაქმებულ მოქალაქეებს ხელფასს. Აი ეს არის ის მინიმალური ნაბიჯები, რაც უნდა გადაიდგას სასწრაფოდ, თუ ჩვენ გვინდა, რომ ეკონომიკა კვლავ დაიქოქოს. Სხვა შემთხვევაში ჩვენ სპირალურად შევდივართ იმ ჩიხში, საიდანაც გამოყვანა სიტუაციის უკვე ძალიან ძნელი გახდა. ფოთში მერობისთვის ერთიანი ნაციონალური მოძრაობიდან ვახტანგ დარცმელიძე იბრძოლებს. Ეს არის ჩვენთვის ძალიან დიდი ნდობა, ძალიან დიდი პასუხისმგებლობა და მერის არჩევის შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ჩვენ გავაგრძელებთ იმ შეჩერებულ პროექტებს. Დავიწყებთ ახალ პროექტებს, მოვიზიდავთ ინვესტიციებს და რა თქმა უნდა, უფრო მეტი ახალი სამუშაო ადგილები შეიქმნება. Პარტიული სიის პირველი ხუთაული ასევე მაჟორიტარის მანდატის მსიბძლებს. სია ასე გამოიყურება: გიორგი შამუკია, ირაკლი დუნდუა, დარეჯან ცხვიტარია, გიორგი აბაშია, გიგა გვასალია, გიორგი ფირცხალავა, ირაკლი ჭანტურია, ნინო ჭედლიშვილი, სოფიო ჭანტურია, მამონა ჯოჯუა. Გამოდელი შეხვედრა საათზე 19:00-ს გაგრძელდა.